21 წლის პატიმრის გარდაცვალებით დაინტერესდა ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციაც ორგანიზაცია მიხეილ ბაზაზიანის ოჯახს ალტერნატიული ექსპერტიზის ჩატარება შესთავაზა. გარდაცვლილის ახლობლები თანახმა არიან, თუმცა ერთი პირობით-ექსპერტიზა რუსთავის და არა თბილისის ექსპერტიზის ბიუროში უნდა ჩატარდეს და მას ერთი დამოუკიდებელი ექსპერტიც უნდა დაესწროს. მე მინდა რომ ვითხო ექსპერტიზას, კი. მაგრამ მინდა რომ ჩამოვიდნენ ორი ექსპერტი რუსთავში, დაიყვანონ რუსთავში, მორგში. თვითონ და იმასაკნან. მეც იქ დავესწრები და დამტკიცონ რომელია მართალი და რომელი არ არის.